სახლში ვარ. დედა გუშინ საავადმყოფოში დავრჩით. დედა ხვალ მომყავს სახლში, ძალიან მიხარია, გამოწერენ უკვე, ერთი კვირა ვიყავით იქ და ახლა ძალიან მინდა მოკლედ რომ მოვდიოდი სახლში, ბატონ დანიელი დავტოვე სკოლაში და რომ მოვდიოდი სახლში, დედაჩემს მოუტანეს საწოლი, ეს იგი მადლიერი ვარ კანადის. სრულიად უფასოდ სამედიცინო საწოლი მოუტანეს. ნახეთ. და აი ეს მოყვება, შემიძლია ავწიო, შემიძლია დავწიო. ნუ მოკლედ თუ არ მოუნდება, არ იქნება მისთვის კომფორტული, რა თქმა უნდა უკან გავატან, თუმცა ახლა ამ ეტაპზე რადგან ახალი ნაოპერაციები აქვს. რადგან ახალი ნაოპერაციები არის, ამიტომ გადავწყვიტე, რომ როგორ თქვა, ნუ იყოს და ნახოთ. მომავალი გვიჩვენებს. ღაბღაბებული მაქვს თვალები, ახლა განახებთ. აი, მოვიშორე. და ჩაღაბებული მაქვს თვალები. კარგით არ ვაშოთ და ესე იგი რა მინდოდა მეჩვენებია ხო არ დავდო ისევ. სახე მაქვს იმას რომ ვადებ უბრწყინვალ ესე. კარგით და ესე იგი რომ მოვდიოდი გზად შემომხვდა, ეს ხო უნდა მოეტანთ ახლა, გზად შემომხვდა ჩემი კარის მეზობელი, რომელიც გადადის დედასთან საცხოვრებლად. ეს კაცი თურმე ყოფილა შეფი, ახლა გავიგე რომ გადადის ყველაფერი. შეფი ყოფილა, ნახე სურათები პრემიერ-მინისტრთან, მოკლედ. და მითხრა რომ ზოგ რაღაცას ვჩუქნიო და ზოგ რაღაცას ვყიდო, თან ყიდვა მითხრა და ვყიდვაზე რომ მითხრა თან ვაჩუქებ კიდევაც უნირდებს, შევედი ეგრე. ებრაელი არის ეს კაცი და ზოგ რაღაცა ვიყიდე, ზოგ რაღაცა მაჩუქა. ახლა რა 20 დოლარად ვიყიდე ეს ყველაფერი. ნახეთ. ეს ბატონ დანიელისთვის და ეს ცხენი წელი მოდის. კიდე ნახეთ, ესენი მაჩუქა. და აი ეს რა თმინდა აზე არ ვარ. არავინ არ სვავს ჩემ სახლში. არც მე არ ვსვავ, არც დედა და არც დანიელი. მაგრამ ნუ მოკლედ იყოს. უფასოდ იყო. და ორი ცალი ვერ წამოყე. მაგრამ ამას შეხედე, ეს ვიყიდე 5 დოლარად. ცხენის ულამაზესი და რა საოცრება. ხა ამას ენერგეტიკულად გავწმინდავ, რა თქმა უნდა. მაგრამ ულამაზეს ნახეთ რა ლამაზია. დედა, კამერაში ხო საერთოდ ლამაზია. 5 დოლარი. ამას შეხედეთ. 5 დოლარი ჟირაფი. ულამაზესი. და აი ჩემმა გულმა მთხოვა ეს. არ ვიცი რა არის, ესე რომ ვიხედები, ლამაზია, ნახეთ. ნახეთ, გაიხედეთ თქვენც. ხედავთ? რა ლამაზია, ხო? და მოკლედ ესეც ვიყიდებ და ბატონი დანიელისთვის, ახლა შემოვატრიალ კამერა. აი რა ვიყიდე და ნახეთ აქ შეუძლია რაღაცები ჩააწყოს სკოლიდან რომ გამოვიყვანო და მოვიყვანო სახლში რომ აი ეს ერთი მაქვს როდის ვანახებ და მთავარი ნახატი, არ ვიცი ვის ნახატია, უფასოდ გადმომცა ესენი სხვათა შორის. მარტო ეს ვიყიდე 5 5 5 ისა ხო 5 5 5 5 20 დოლარი. და ეს ყველაფერი აი ისიც რაც განახეთ უფასოდ ხელთათმანები. ეს და აი ეს ნახატი და სხვათა შორის ამ ნახატს მოყვება სერტიფიკატი. ძალიან მადლიერი და ძალიან ბედნიერი და ახლა ხო თან მე ცხენის წელსში ვარ დაბადებული და ნახეთ ცხენი როგორ მიყვარს ცხენები. ცხენებსაც ჯერითობდი ადრე და ძალიან მინდა რომ აი ესეთი დიდი სახლი მქონდეს და მყავდეს ცხენი. ძალიან მადლიერი და ბედნიერი ვარ, ამიტომ გულმა მითხრა რომ შედიო თავიდან და რო შევედი ეს საოცარი რაღაცები უფასოდ და 20 დოლარად იყიდით ამ ყველაფერს. ანუ 20 ლარად ახლა საქართველოში იყიდით, აი ამდენ რამეს 20 ლარად. მე ვიყიდე. მადლიერი ვარ და ბედნიერი.